Ერთ წელზე მეტი გავიდა, რაც პანდემიის გამო მთელ საქართველოში და მსოფლიოში განსაკუთრებით, მაგრამ ჩვენ ანაზე ვისაუბრებთ, თეატრალური ცხოვრება გაჩერდა და ზოგისთვის მოკვდა და ახლა აი ახალ ნაბიჯებს და ახალ თითოეულს იძენს თეატრი, სახელოვნების სფერო და 1 აპრილს უკვე მოგვეცემა საშუალება თეატრები დაიხსნას. Უმეტესი თეატრი თუ ყველა არა პრემიერით ხდება ამ განახლებას, ასევე პრემიერა იქნება და პრემიერით შეხვდება თელავის თეატრი, რომლის სამხატვრო ხელმძღვანელი და საქვეყნო ცნობილი მსახიობი ბატონო პატა გულიაშვილი მზადდება ჩვენი სტუმარი. პატა, დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა. მიხარია, ჩვენთან ხარ და თეატრზე საუბრობთ. ეხლა უკვე დაიწყო საუბრის ეტაპი და ცოტა ხანში უკვე თამაშის ეტაპი დაიწყება, როგორც უმეტესობა თეატრებისა, თქვენი თეატრი ხდება პრემიერით და პრემიერა ხდება ისეთი თავისუფალ თეატრთან ერთობლივ, ან თელავის თეატრის პრემიერა წარმოდგენილი იქნება თავისუფალ თეატრში, თავისუფალ თეატრის პრემიერად გაიხსნება პირველში თავისი სპექტაკლი ბატონი ავთოვარსიმაშვილის და მეორე უკვე თქვენი პრემიერა იქნება, ასევე ბატონი ავთოა რეჟისორი. მოდი გითხარი ამ პროექტზე, ზოგადად ამ მოლოდინებზე, შენი შეფასებით, როგორც სახიობი და თეატრის ხელმძღვანელი წლების განმავლობაში, ამ პაუზის მერე როგორი მოლოდინები გაქვს თეატრის გახსნის ამ რეგულაციებით ისევ სამწუხაროდ? თელამშვიდობისა, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მოგესალმები და მინდა დიდი პატივისცემა გამოხატო საერთოდ ამ არხის მიმართ და თქვენს მიმართ ჩემო კახარო. მადლობა, რომ მომიწვიე და კარგია, როცა ძლივს გვეღირსა თეატრზე ლაპარაკი ჯერჯერობით, როგორც ბრძანი. მოკლედ, რა თქმა უნდა, ხა მოლოდინი ძალიან დიდია, ათასნაირი აზრი იყო, რომ ვიღას ეცლება თეატრისთვის, მაგრამ მინდა უთხრა, რომ თითქმის ყველა გამოცხადებულ პრემიერაზე არც ერთი ბილეთი არ არის არც ერთ რეგიონის თეატრში და არც დედაქალაქის თეატრებში, ვინც თამაშობს პრემიერას თუ არა პრემიერას. მაგრამ პრინციპში იმდენი დრო იყო, რომ ორკაციანი, სამკაციანი პიესები მაინც რაღაცნაირად ოჯახურ გარემოში მზადდებოდა, რომ ყველა მოლოდინი ქონდა ხალხს, რომ რაღაც ხალხისთვის მიეწოდებინათ ახალი წარმოდგენა. და რა ვიცი, თელავის თეატრის სწორედ ძანით, რომ თელავის თეატრის და თავისუფალი თეატრის ერთობლივი პროექტი გახლავთ. ეს პიესა დაიწერა 2013 წელს, ბატონმა ირაკლი სამსონაძემ დაწერა თეატრის დაკვეთით. და რატომღაც, იცი რა, დაიწყო გაჩერდა მე რაღაცას ელოდებოდი. პანდემიას ელოდებოდი. რაღაცა ისეთი მოხდა, რომ რაღაც ყველაფერს თავის დრო აქვს. ალბათ ეს ხშირი ტერმინია ჩვენ თან სამზარეულოში თეატრში, რაღაცას ყოველთვის აქვს თავისი დრო და ელოდება თავის, ასე ვთქვათ, გამოჩენას ასპარეზზე. და ეს გახლავთ, ტრაგიკომედია არის, მამაშვილის ურთიერთობაა, ძალიან თანამედროვე ამბავია თავისი, ასე ვთქვათ, ბანკის პრობლემებით. ადამიანები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ბანკი უყიდის ბინას და გადაწიან და, ნუ, კარგად არის ეს დანახული ავტორის მიერ, მაგრამ აუცილებელი იყო საინტერესო რეჟისორი გვენახა, რომელიც დაუშვათ ამას გაართმევდა თავს და მისი ასეთი ექსტრავაგანტულობით ცნობილი და ნიჭიერი და უძვირფასესი ჩვენი ბატონი ავთოვარს. ამ ჟანრში მომუშავეთ, ნუ ჩვენ თეატრში თავისუფალში ტრაგიკომედია, სოციალური აქტუალური თემები არის პრინციპში წამოწეული ყოველთვის. დავთხოვეთ ეს და მოკლედ ის პერიოდი დავუთმეთ ამას და თეატრი უკვე მზად არის. ბატონი ივანოვი ანტბელიძე თამაშობს მამის როლს და მე გახლავართ მისი ვაჟი. ესეც ერთ გვარი ამბავია, იმიტომ რომ 16 წელია თელავის თეატრის სცენაზე არ მითამაშია. არის ჯერ ის, რომ აქეთ წამოვედი რუსთაველის თეატრში და არ მქონდა დრო და მე ჩავედი, რაღაცა მეუხერხურებოდა. არ ეგეთი ცნება, რომ ხო ვიცი, არტისტს ვინ გასწავლის, ეხლა მოვიდნენ და თავისთვის იდგამენ სპექტაკლებს და რაღაცა. ეს რა არ ეთქოთ, არეკარებოდი სცენას. არეკარებოდი, მაგრამ იმდენად ისეთი თემა იყო, ეხლა. მაგრამ ეხლა ცვილი შედგები პრინცესის თეატრში არა? არა, იცი, იქ ითამაშებ ფელად ვიტყვით, 10 წელი გავიდა მამის გარდაცვალებიდან და რაღაცნაირად ძალიან გულით მომინდა, რომ აი ხო ვიცი, რაღაც არის შესაძლებლობები, როგორც ნოფ რო დაუშვათ ეს შენია, მაგრამ არ გაძლევენ თეატრის საშუალებას და გამოვიყენი ეს რაღაცა და ამიტომ იმედი მაქვს, რომ ძალიან გულს არ დავწყვეთ ჩემ სახიობებს. ამ ერთ თამაშებთან მეც არა. პატა, ზოგადად მინდა კითხო ამ პანდემიის მერე, ნუ ყველა თან ხვდებით ამაზე, ამ სფეროში მომუშავე ხალხი და ალბათ მაყურებელით, რომ ეს იყო ძალიან დიდი, არ მინდა ჩავარდნა უწოდო რაღაცა
მოკვდა საცურო წოდე, მაგრამ მოკლედ ცუდი პაუზა იყო, რომელიც არა ისახებოდა კარგად, იმიტომ რომ ერთი წელი როცა ჩერდება შემოქმედი და ვერაფერს ვერ შვება და ჩვენ ესე ვიყავით სახეობები და რეჟისორები და თეატრი, ნუ გაჩერებული იყო, უბრალოდ სარიელი შენობა იდგა. ახლიდან ვიწყებ თითქოს ყველაფერს, რა მოლოდინები გაქვს მაყურებელთანაც, სახეობებთანაც, თეატრი, იმიტომ რომ რაღაც სხვა ძალების მოკრება დაჭირდება, ხო? აი დავიდოეშვილმა თქვა, რომ ფაქტობრივად თავიდან უნდა დავიწყოთ ყველაფერი. ერთია ის ეხლა ერთი რაღაც არსებობს, რომ თუ ადამიანს ახლა არ უნდა და მუშაობა არც მანამდე იყლა და არც მანამდე იყლა და თავის ესეთი ფრაზები ეხეთი შიდა სამზარეულოში ესეთი ხუმრობა იყო, რომ ხო იცი იყო ის, რომ გვენატრებადია ციგაკუსენით და ახლა ჩვენი კარგად უჭრით იუმორი არტისტებს და გადავრჩე ტელევიზორი და 40 წელი რო სცენაზე ავდგა და ისინი იძახიან სცენატრება ზოგადად და ისინი იძახიან და ნუ ახლა მსახიობი ნამდვილად სადაც არ უნდა იყოს სვენატრება ახლა და მით უმეტეს მაგრამ მე ვფიქრობ რომ აი იცი როგორ არის ყველა ბილეთი გაყიდულია პრემიერებზე როგორც თქვა თვითონ მსახიობები ისეთი ასე ვთქვათ გარემო არის რომ იმართლა ერთი სული აქვს რომ ითამაშო. მე ვფიქრობ რომ რეჟისორებსაც ჰქონდათ იმის საშუალება ცოტა გახურებული ჰქონდათ უკვე შეიძლება ხო იცი რუტინა რო არის სულ რომ მუშაობ და რაღაცა ხედვა ფიქრი მე თვითონ ამბავი სოფლიოში ისეთი იყო რომ რაღაც საშუალებები უნდა მოგცეს ხო ახალი ხედვის თვითონ თავაზობენ არის ხა ფუნდამენტს ვერ შეუცვლი ხა კი ბატონო რაღაცას დავიდებით ახლა მე და შე პროფესიონალებია და უბრალოდ წავიკითხავთ რომელიმე ნაწარმოებს და ავა თუ კარგად მოგვისმენს ხო ჩვენი მაყურებელი. მაგრამ აი მაგალითად ისე თელავის თეატრის მაგალითზე როცა შუალეთში გახსნა იყო რა რაღაცა ზაფხულის პერიოდში ასე ვთქვათ ისევ დაუკვეთე მინდოდა რომ რაღაცა კოვიდს გამოხმაურებოდით და იყო ასეთი წარმოდგენა და ესა პიესა დავაწერინე ასე თქვა ეხლა ვერ დავარქმევ ამას მით იმას ამბავი რაც მინდოდა COVID-19 ანუ შეზღუდვები ქართულად რაც იყო ალბათ ყველა სახსოვს ზაღლის პრობლემა გასეინება ერთი ოჯახის და თავარი იყო რომ დისტანციურად ყოფილიყვნენ მსახიობები ერთმანეთთან და რაღაცა გადაწყვეტა იყო ძალიან კარგი და მინდა ვთქვა რომ 28 რეგიონში ვითამაშეთ კულტურის მაშინდელმა მინისტრმა დააფინანსა ნახა პრემიერა და ვითამაშეთ გარე სივრცეებში საქართველოში ძალიან ბევრ ადგილას და აი ძალიან კარგად მიიღეს. ანუ იყო ეს, მაგრამ ეხლა როგორ არის ცი, ეს რა თქმა უნდა რეპერტუარში დაждდება, მაგრამ აქტუალურობას თავისთავად დაკარგავს მე. ამიტომ თეატრმა მე ვფიქრობ, რომ მაინც უნდა გააგრძელოს ის ძიება და ის პროცესი, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ახლა შექსპირს დგავს ჩვენი მაესტრო გენიალურად, მაგრამ არნიშნავს, რომ დაუშვათ ახალგაზრდა მარდადგას და რაღაცა არ მოიფიქროს. იგივეა ხო ჩვენი ამბავი მსახიობებისაც. მე ძალიან ენატრებათ, რა ვიცი, სანამ დაიღლებიან ამ მონატრებით, მეც რა გითხრათ, ახლა 17-ში რუსთაველის თეატრში იულიუს კეისარია და ერთი სული მაქვს რომ მივიდე და მეც რაღაცა რეპეტიცია გავიარო. ასე რომ 2-ში, 3-ში გვექნება თელავის თეატრში წარმოდგენა, პრემიერა, 4-ში უკვე გვექნება თავისუფალ თეატრში და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ სამივე შემთხვევაში იქნება არის უკვე ანშლაგი. ნუ ერთი სკამის გამოტოვებით, მაგრამ კარგია. რეგულაციებით. ეს რეგულაციებიც ხო, ნუ მეც ვთქვი ადრე რაღაც კითხეს ერთ-ერთ რადიოში მქონდა ჩართვა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რო იხსნება უკვე კარგია, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდხნიანი პაუზა იყო, თან რა იყო სულ ის ის სამბავია, რა თუ არ ჩავიგეთ. ხო, ხო, თუ არ იმედია აღარა, მეც ეგეც ვთქვი და რო იყო, იცი აი მე დავლის დამეთანხმები ალბათ რომ რაღაც გარკვეულ სფეროებს ეუბნებოდნენ რომ აი აქედან აქამდე ამ საათზე გაიხსნები. ჩვენ გაურკვეველობთ ვიღავით არც უცოდეთ როდის გავიხსნებოდეთ რა იქნებოდა. რო იხსნება კარგია, თუმცა აი მსახიობი ხარ და უფრო გამიგებ ამას რეჟისორებმა შეიძლება ნაკლებად, მაგრამ სახი უფრო გაიგო სცენაზე რო თქვენ ხარ. ვინი ხო ვერ უგები მსახიობებს. ნუ ხო ხდება ეს რეგულაციები, იქ დისტანციით ხალხი, იქ ანდრა სპექტაკლინო შემოკლეს რა ძალიან რაღაცებს, ანუ ირღვევა ეს ყველაფერი, მაგრამ ჯობია დაიწყოს და ამუშავდეს, ოღონდ იმედია რაღაც მესამე ტალღა დახურვა აღარ იქნება. იცი როგორ არის ზოგადად რა გამოვიდა რაღაცა მიმართულებები ახლა რო არ დააკონკრეტებ და ამან არ წაიღოს დრო, იმიტომ რომ ეს გვესმის, მაგრამ კარგია რომ პირბადე უნდა გავიკეთოთ და აუცილებელია და აცრის მიმართულებითაც უნდა ჩაერთოს საზოგადოება ალბათ, თუმცა ნებაყოფლობით უნდა იყოს მე მომხრევა ამისი. და ახლა ამაზე რო არ ვილაპარაკოთ, რაღაც მიმართულებები გვაქვს, მითითებები უბრალოდ რაც ხელმძღვანელებს ალბათ ხო? თეატრებს ზოგადად, რასაც უნდა დავექვემდებაროთ. ეხლა იცი რა ნორმალურია ის, რომ
Martla Bavșov, vidan, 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 Ასეთ შეუგნებელ ადამიანს ახლა თეატრში თუ შემოვიდა არ შემოუშვებ ხა თავის თან მაგრამ არის რაღაც დეზობარიერები ნუ როგორ ხდება ეს არა ანტრაქტი ანტრაქტი ვერ იქნება ვერ იქნება ერთადერთი მე ვფიქრობ ველოდები ჯერ უბრალოდ ინფორმაციის დონეზე რომ ალბათ უკვე მალე ეგვეტყვიან ამას რომ რამდენად შესაძლებლობები შესაძლებელი იქნება შაბათ კვირას თამაშა რესტორნებიდან გამომდინარე თუმცა ესეც მოგვარებადია გავიხსნათ თორე იყოს ბოლო დღე პარასკევი არ იქნება თავარია დავიწყოთ და კომენდანტის საათის არ იხსნება და ამიტომ მოგვიწევს საათის გადმოწევა ხა ჩვენთან მაგალითად 7-ზე იწყებოდა და 7-ზე ვეღარ დავიწყებ ჩვენთან გამოცხადა რომ 6-ზე დაიწყებს როგორ არის იცი აი საერთოდ თეატრების თვალსაზრისით რეგიონების თეატრები და დედაქალაქის თეატრები აი განსხვავდება თავისი ასე ვთქვათ მოძრაობის წესებით რა გინდა არ გინდა რაღაც ერთ დაწერილ კანონს ვერ გაყმები იმიტომ რომ და წარმოიდგინე რომ თვითონ რეგიონებშიც გააჩნიათ რა ეხლა იქ თელავის თეატრი თელავში თეატრი უფრო სწორად დამოკიდებულია იმაყურებელზე რომელიც არის საჯარო სამსახური ბანკები და ასე ეხლა მარტივია რომ თუნდაც გვერდითა სოფლიდან ვერ ამოდის გლეხი, არ მიდი ხა პრობლემებზე ვილაპარაკო, არ იყიდის ხა ბილეთს და ვერ დააძლევ. თუმცა ხა რაღაც არ იყო კოვიდი, რაღაცა უფრო არის ლაღათი იყო ხალხი, რა თქმა უნდა, იყო ხო გავრცელება, ეს უფლება არა გვაქვს სკოლებიდან მერე იქ. აი ძალიან ბევრ პრობლემას უკავშირდება. Თუმცა ხა ეს ადამიანები ხა ხუთზე დანიშნო დაუშვათ იგივე სამსახურებია საჯარო სამსახური ფიზიკურად ვერ მოვა. 22 შემთხვევა. ამიტომ ხელი უნდა შეუწყო გესმის რომ რაღაცნაირად გავიდეთ ფონს. ხო, ჩვენთანაც იყო ეს პრობლემა, იმიტომ რომ ხუთზე 6-ზე სამსახური მორჩენილი არ არის ხა. უმეტეს შემთხვევაში როგორც ჩვენ თქვი, ელემენტარულია ხა შემოსავლისაც არ აქვს ბილეთს ვერ ყიდულობ და ისაც შემოსავალი ყველა მუშაობს. აი ერთი დამავისა კიდე აუცილებლად უნდა ჩაინიშნო ვინ ყიდულობს ბილეთს გულისხმობ ანუ თქვენ თუ მობრძანდებით და ხუთი ბილეთი გინდათ ერთ-ერთი ამ ხუთიდან მაინც უნდა იყოს სახელი ეს როგორც მატარებლის ბილეთებზეა ისეა რომ მე რო რაღაცა იყოს გაიგო ვისგან და როგორ ალბათ ელექტრონულად როგორ ხდება მე ვერ არ ვიცი მაგრამ სალაროს და ეს აუცილებელიც არის იცი რა ეხლა ჩვენ გაგვიკეთეს ტესტები 1 აპრილამდე უფასოა მე იმედია რომ გააგრძელებენ ამას, იმიტომ რომ ვერ შეძლებენ თეატრები 68 ადამიანი იყოს და ვერ დავავალდებულებ ხა გადაიხადე ასე. შეუძლებელია, წარმოუდგენელი. ზოგი ხელფასი ნახევარია ეს. მე ვფიქრობ აუცილებლად, იმიტომ რომ კერა რა, იქ თუ ჯერ ესეთი არავინ აღარ შემოვა და დაიღუპება თეატრი პირველი ეგ არის. მორჩენილია. ხო, მაგრამ ერთი კაი რაღაცილება მოიტანოს პანდემიამ და კომენდანტის საათს. რაღაც კარგს ვეძებ ხოლმე სულ. სულ მადარდები და მე ზოგადად ესე იგი ძალიან ცუდად რეაგირებ დაგვიანებებს და სულ მადარდები და რომ 7-ზე რო იწყება სპექტაკლი და რვის წუთები და კიდე მაყურებელს ველოდები აი ძალიან ცუდი ეხლა იმის გამო რომ არ დიაგვიანოს ახში იმედია რომ 7-ზე რო თუ 6-ზე როა 6-ზე დაიწყება და მოვლენ დროზე 3 წუთი ხო ნუ იმედია რაღაცა ეს იქნებ და დაინერგოს იმიტომ რომ ნუ ძალიან ცუდია რა ხა თუ გვაქვს დრო სიამონები თან რუსია ის საქმე ამ პიესასთან დაკავშირებით რომ ძალიან მოგენატრები საერთოდ ერთი რამე გამომჩა მთავარი რომ მეთქვა რომ машин არ იყო რეგულაციები ასე თქვა ხოლმე იქიდან გამოდინარი ორ კაციანია პიესა სახლის პირობებში ხა თავისუფალ თეატრის სახლია და ძალიან გიყვარს ყველას ხო ეს თეატრი გადავწყვიტეთ რომ სატელევიზიო ვერსია დაგვიღო როგორც ტელესპექტაკლია საჭარის ტელევიზიამ შემოგთავაზა და დღევანდელ პირობაში სატელევიზიო სპექტაკლი უბრალოდ ძალიან დიდი ფუფუნებაა და შესაბამისად ხარჯებზე აღარ არის ლაპარაკი რომ გვეთამაშა და რაღაც წარმოგვედგინა. ამანაც განაპირობა დაუშვათ ჩემი თამაში, იმიტომ რომ მე თბილისშივე ვიყავი და რეპეტიციები ხარჯებთან არისო და ჩავამეყვანა მაშინ მსახიობი და მოვიფიქრეთ და ეს გავამზადეთ ჩვენ ბატონ ავთოსთან ერთად როგორ ტელევიზიისთვის ჩამოვიდოდა მე ჩამოვიდნენ და გადავიღეთ ეს. უი რასამ. და აი მოგვისწრო მონტაჟის დროს ასე ვთქვათ გახსნამ და ამიტომ იმ გაგვიგრძელდა რამოდენიმე შეიძლება საათი ვთქვათ იმიტომ რომ ბატონია თო სამდღეში აკეთებს საოცრება ხო და უბრალოდ ტექსტი უნდა დაიმახსოვრეთ ნამდვილად ნუ უბრალოდ სტილი მაქვს ხო და უკვე ჩასმული იყო და მე ვფიქრობ კარგი ანონსიც გამოვა იმ ადამიანებს თელავში ვერ მოახერხებს ნახოს და ვიცარჩამო 28-ში გვექნება
იქნება მარტს ტელეპრემიერა 22 საათზე და 40 წუთზე სატელევიზიო ვერსია. ხა დამეთანხმები რომ ლაივში სხვა ამბავია, მაგრამ მასისთვის და იმ თვითონ ამბავისთვის თეატრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ იქნება შველი რეკლამა გაუგებდება, ასე რომ ჭირდება და ძალიან კარგია რომ მომეცა საშუალება რომ მეთქვა. აქვე ვისარგებლოთ შემთხვევით და სულ რაღაც რამდენიმე დღეში, დღეს არის 26, 5 დღეში თავისუფალ თეატრს დაბადების დღე, იუბილე. ამას ჩვენ ველოდებოდით რომ გააღნიშნა გრანდიოზულად, მაგრამ პანდემია ამის საშუალებას არ იძლევა, თუმცა იმედია რომ მაინც აღნიშნავდა. შენ სამ თეატრის შვილი ხარ, იმ დროს ამ თეატრიდან წახვედი რუსთაველის თეატრში და ჩვენ 20 წელი ბატონო, მახსოვს ეს ყველაფერი. ამ 20 წლიდან ხო მაქვს გარკვეული წლების აღნიშვნის უფლება. და გვითამაშია სცენაზე და შენ და მივულოცოთ ამ თეატრს და წარმატება უსურვოთ. ესე იგი, ბატონო, თავს მივულოცოთ პირველ რიგში რომ შეძლო ჩემი აზრით იმ თავის მართლა ერთ თანამოაზრეებთან ერთად ის ადამიანები ვინც ბოლომდე იყო ბევრი თაობა და ბევრი ადამიანები კარგ თეატრებში მოხვდნენ და ძალიან ბევრი ადამიანებს აძლევს ყოველთვის საშუალებას და ამ თეატრს აქვს ეს კახურად რო თქვა ჯიგარში გულში კარგი ადამიანების პირველ რიგში გაზდა და ერთმანეთის გატანა და თუნდაც ფაქტია რომ აკე თქვენს გვერდით თავარი ხა და რაღაცა წარმატებას ზე მალაპარაკებ ჩემი ძვირფასი. იცით არწმუნებული ვარ ეს იქნება. დიდი მადლობა პატა. წარმატებებს გისურვებ შენ პირადად, უსურვებ თელავის თეატრს, უსურვებ ჩვენს ფეროს და ესე იგი მზად ვარ ყოველთვის გიმასპინძლო და ვისაუბრო პრემიერებზე, სიახლეებზე, გასტროლებზე და წერა რომ დამირეკეს თქვენიდან და დილით ზოგადად ხო ძალიან პრობლემა და ეს ხა წელი გამოსtildeო მაგრამ ეგრევე თანხდები ხოლმე. დილას არ მიჭირს ადგილობა. კი ბატონო. წარმატებები შეგახსენებთ რომ თელავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი კები პატა გულიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ემზადება პრემიერისთვის პაატა და თელავის თეატრი, რომელიც გარდა თელავის თეატრისა ასევე თვითონ პაატას მონაწილეობით თავის ფოლკეთში გამართება.